ελίστρο ότι θα δει την πρινόη σπίγηση Τελαβή. Ουκρομέτρης. Αγαντατσίκ δε βαθμίζεται. Την αξούρτσα σου κάνει βασκέτη. Χουέλα κάτσερς. Τα κάτσερος φόρου σε έζευα, σάψω τα πούλη, ο μοξόρος Ισραήλ, τα Ισραήλ που σε έφτασε. Φέρεις να δω την πέμψους
Prince Beatrice. It's just not. Israel's weapon is single, Shaltami, the Am Shaltami's Hamilton, the Prince Beatrice and the Lord. He possesses single traditional skin. Democracy. Thank you.
Otsaukunes schvatsa matovda. Arsheni vgalas visi vitsame. Tu sakartvelom zuzumazoba shen Israelo dedat vitsame. Ra khalki qopilvat kven surdat gavigot. Mashi kinevidebot da emovigarnetot. Kven tvorme ar vitsnot. Kven tvorme ar vitsit rogor vetsamet. Ჩარბეს დასწრება გაინტერესებს
저걸 실었었다 빌라 산스에 가게 카페로 두이다 그럼 카페로 다치 일리아스 두이아스로 오프란스 렉세비아 메미에 렉카스 시켜리스비스 스타디셋상 오프에겠다 메레 사 카페로 소베리 우트키로 카페로인 카페로 두이다 그럼 카페로 다치 수리가 Patrzcie, co sobie kryjala, muzyka i bawne, spadę, sakadzie rozsypały, Magdo, Lex, Jara, Dawid i Wik, sakadzie rozsypały, masz czapadę, kapelo, twidatką, kapelo, dacie, sygdy zaruszynę, Adgan udewa, tupajwit, serwit, upanną udew, kapelo, obodac, kapelo, dacie, Slesi, čo sú sa volé spojec, sú sa volé smerovať bez domožnosť. Mami potrebi, če mi peplidan, ze na pepla se gada na gari, sada mogli, že če mi kerdidan, nere, sada tom pomagali. Mohli by slušťa mi te denti, mohli by šestce, ta šest bunevat, mohli by rovok značili mi chomerti, Arbe ti srekta, posan kuneva, eho jušeni, sivci ta beli, i se všeniva, karavic slevi, tuki odesme, si udiri genis, šeni si kardavi slevi. Čatulivo diktoris
ние цакипули информација за каколозе, там убиде се си орнитикна миреколи и сајдиска на наши. Тоца ме изгледаци ма моби си не. И мишлете, каве де телефони, да ове не јовец, промети го беше ги ја. Там за тоа, чекот не пита, само убиде се ми не пита. Јовен, Јовен. Тамо каре, ви битром. Тоца му скоши ќе мове бит. Че ни преговари? Шарба Сванис. Хелше Цобит. И се тренат Библиво. Шемдеки, доца загадто до шпирвани, навиќе бригада, бита. А се бигонтуваре, шефот е бигуат. Јовен не кема гадат питаро. Е се ги, аке ти прилис попи Шемдек. Миси глари, реке ми, а да, кес, реке ми шина. שלום. אני שומע כבר במשך שבועיים שפה שאף פעם לא שמעתי קודם, וקשה לי להבין. אני מתחיל להבין לפי הרגשות, לפי התנועות, לפי המימיקה, אבל רוב הזמן אני לא מבין מה שמדובר, מה שמדברים, אלא אם כן אני שואל, המתרגמים שלי כבר עייפים. סלאמית, מוגי זלמבט, דה, ואדוני אלי אמבוקסו, אורי פילה אטלנו בסך הכל של גובלית, תתיק מסחור דיבה, פורצמס, מסיס תנא, ומלץ ערד לב, ערד סלמו מסמניה. למה כובן, הדמיין לי, פוקולת במבט, וזנות, מרצ'קת נבס, Визнот си плебс, тамато да дава на визнобес, да, буре, фруго вицеровија на опиши, че ми тарнуле ми, да борос. Виим, ами, шуаим, ловевим, айти до цели, ша тем таргишу та аргеша шели, и меша шелош лекот лефахот. Ту не, ори при изгледановаши, курта ми вас палат мене визнова, тото рехла, Сам се изгледуваш и че ми ги зонаре, поцети преку. А јом хе шпуајм еш и фар ке хадерим, гам бе Грузија. Ехад мен, иш мијухад, ше прегашни в Јерушалајм, лерезо ама шукери. И значи, да не дори ме говари хаос. Ам тучи, ќе ми ја твора сака тодоши цупе, дори ме говари. Маграм Јерушалајмши, гам хо ерти, като е лековани хавда, е скафот поети Резо Амшуке. Резо Амшуке ви באחת הארוחות שהיינו יחד, אמר שלא ייתכן שבאחד הגלגולים שלי הקודמים לא הייתי בין העם הגורגי. Тоца чуем, Јерусалимши, ете тресторанши, виќетит да ес ме умрло да ума тебе, злато ме јуе магарикот, то ми изгија, лесо, да ума смит за вас нахули, картур и помалили, а се тоа, лесо му тха, бато ми јуе со вер да виќеле, то ете инкарнацијаши, шет картурија ме тобе. כי אני מרגיש אתכם, אני חש אתכם, ואני מרגיש כמעט פה בבית פה, אפילו אולי יותר. תראה סטוריה, שאלה ממש התעשייה עם תורות. מתקלים כדי לצנות, ורמי ספיק, ואתה אומר את הכל עד כדי לצנות עשה. רום, אבבת, איך הוא מתעשה? לא, מתעשו לצנות, ואתה מתעשו, סבתא לו ג'אש. המשלחת של העיתונאים מישראל, גאה במיוחד להיות כאן הערב ובכל עיר אחרת ברחבי גרוזיה, יחד עם אדם שלפני ימים מספר קיבל חברות כבוד בארגון חשוב מאוד לנו בישראל וגם לכם בגרוזיה, הארגון של שוטה רוסטבלי. אני מתכוון לחברי הטוב ראש המשלחת אברהם ספיר. רוצילה דוקטה, עשיתי במיידו, מיידוי,
ისრაელის ქვეყნის ჟურნალისტთა ოფიციალური დელეგაციის წევრი აქ თქვენთან საქართველოში. გახარებული ვარ იმით, რომ საქართველომ ეგრეთ დიდი პატივი დასდო ჩვენს მეგობარს, ჩვენს მონაკოჩეს, როცა ის არჩეული იქნა სრულიად საქართველოს რუსთაველი სახელმწიფო საზოგადოების საპატიო წევრად. და ამისათვის მადლობას შემოვწირავთ თქვენ. אני נולדתי בירושלים לפני 53 שנים, במרחק קצר מאוד מכנסייה עתיקה שהרבה מאוד שנים לא ידעתי מה היא, עד שיום אחד נודע לי ששם קבור האיש הגדול שלכם, המשורר הלאומי, שוטה אוסטרבלי. ერთ-ერთი ეკლესიის წინ თამაში. ავადობი ვისი და აკიცოდი, თუ ეს ეკლესია, ანუ მონასტერი, ეკუთვნოდა საქართველოს. ცოტა მოგვიანებით ჩემთვის გახდა ცნობილი მეორე პროვინციული ფაქტორი, რომ სწორედ ამ მონასტერში დაკრძალულია საქართველოს ეროვნული გენია შოთა მოსაველი. היה לנו הכבוד למשלחת להיפגש עם כבוד הפטריארך של המדינה שלכם, ובשיחה איתו, כשאפשר היה לדבר, אני הבטחתי להניח זר של פרחים על קברו של שוטה אוסטרבלי. שמודי לסיפרתי מדרנו, סקטולוס, קתוליקוס פטריארך, וצמין דסמנו מדרס מהיגנון, როცა მიგრიბო, ვისაუბრეთ, ამის შემდეგ ჩვენ გავაშორეთ თაცმინდაზე, პანთეონში და ილია ჭავჭავაძის სახლს მოვაპირეთ ჯვრის მონასტრიდან აღებული წმინდა მიძა. שלוש פניות, סורמלו היה איש חכם מאוד. סורמלו, טליאן, זה פירומלו. זה החבר הראשון. יש לו פירומלו מגובל. החבר השני היה גיבור מלחמות ישראל, בן לעדה הדרוזית, בשם ירמי ברדן. מאוד שם מגובל לכך דת ישראלית, אירון לגמיל, ירמיה ברדנובי. איסית ברדנה שלי, בסורת, איסית סקרקלודה, და ანუ მოგეშ მოსიკა მოდი სულ ხო იორიდან კაგიმათო უბრალოდ უბრალოდ შეიძლება რომ ეს ეს იქნება ძალიან საინტერესო ამ მოთან დაკავშირებით ისაც ახსო 12 ეროვნული გმირი ამ 12 ეროვნული გმირიდან ორი არის ქართული ებრაელი მე კიდევ უფრო ეს ეს ისრაელში ჩამოსული არის 64 ქვეყნიდან წარმოადგენლები. აქედან განსაზღვრებ, რომ სულ 12 გმირია და 2 ქართველი ებრაელი და უფრო მეტიც კიდევ. პირველი ეროვნული გმირი ისრაელის ფერმისა გახდა სწორედ ქართველი ებრაელი, ირმია ბარდანო. הוא היה השני, הגיבור. האדם השלישי שפגשתי זה אדם שדיברנו עליו קודם, ייבדל לחיים ארוכים, סורמלו וברדנוב נפטרו. אני מאחל שנים ארוכים בארץ ומשהו כאלה, הוא השלישי שפגשתי בירושלים. אורי פיפלין, אינסטר עסקי לאופן, אמפרקד אראריאן, מרצמן, יונט אוסמאט, תא, נעשוי לבקונדס, תמד כאן מהספרבית, נקרדל סיטוס וסוסורם, חמש עד אקצי, ומסע צבירה ועשיית תרומץ וגליצה, אני נקרדל את נקרדל ეს გახდა რეზო ამაშუკელი. הראשון החכם, השני הגיבור והשלישי המשורר. החכם זה המוח, הגיבור זה השרירים והמשורר זה הלב. פירבלי, איכו ברצני, מאורי גחדה גמירי, מסמי אריס, פורטי.
Πριν βρεθεί κάτι, εσάι ανταμένει τρίνι. Μύρι, εσάι κουντεύει, ανταμένει σα. Με σαμέκι, πόλη, εσάι χάπτου γούλια ανταμένει σα. Έτσι, ανταμένει σα. שלושת האנשים האלה הם שלושה סמלים שהם אחד בשבילי, זה העם הגרוזי הנפלא שפגשתי בביקור הזה שלי כאן. ההתרגשות שלנו היא עצומה ואין לי בפי להודות לכם. תודה רבה. Πες μη σου δώσω έναν καθόλου καθόλου ήρθε. Πάντα το βαθμέν, το βάσετε μη χάρη. Κύριε Μαγλώδα. Oh.
מה שהתרחש פה היום זה לא פעם ראשונה, זה כמעט כל ערב קורה לנו, זה בלתי יאומן פשוט. עכשיו דוד פוגש את החברים שלו מהתיאטרון, ההתרגשות גדולה מאוד. תסתכלו, תיאטרון שהוא שיחק בו בתקופת היותו כאן בעיר הזאת, תושב העיר, הנה עוד אחד גם ניהל אותו, והיום כל שחקני התיאטרון עלו על הבמה עכשיו כדי לחבק ולנשק אותו, מרוב התרגשות. אדון דוד, כן, שבית אתה. שבתו. אדון.
არსებობს იქა და ჩვენ რამდენ დაფი მიიღებ ჩემი სამშობლო ეს არის საქართველო. აი შესანიშნავად კარგად იყო ნახარი და მოდი ჩვენ საქართველოს გავამარჯოთ, ჩვენ ისრაელს გავამარჯოთ, ჩვენ დიდებულ გულს გავამარჯოთ, რომელსაც ესე თანაბრად ხო აი ამ ორი დიდი სახელმწიფოსა აი ამ ორი დიდი ერიტაქი და ხალხი იძახო სამჭირო ხდები ხოლმე ისეთ სახელმწიფოებს, სადაც არცეთი კაცი არ ამხავს ცნობილ ნაცნობს. ისე ობლად ვგრძნობ თავს. გარამე ან ფული მაკლეა, ან რაღაც მაკლეა, მაგრამ მაინც ობლად ვგრძნობ თავს, რომ ჩავარდიცხო ქვეყანაში და არ ვიცი, რომელ კარებს დავაკაკონო და სადაც ამხანად მეგობრობას დავმოდიკე. 4, 5, 6, ერთ გაზე აკეთე, ის არ შეიძლება ორი აზრი იყოს, სამი აზრი იყოს, ორი იყავი, გინდა მოადგინე იყავი. რა? ეს გალიას არ უნდა ხონდეთ ხვენ? თავარი ერთია, რომ თქვენ გერამაზე ბედნიერებას ეკეთებ, მეთვა გამჩენა მომოგახოთ მონასოდეს. თქვენი მეუღლე მინდა დავლოცო მე, ბატონი იაკობი, შესანიშნავი მეუღლე მინდა გადაგიხადოთ და რა გიცხად ესე იგი მე საქართველოში რაღაც პრობლემა ხარო ისრაელში თუ შევხდები და ალბათ დაიწყო და გასასწორებელია ის განაცემა ხო ნახეთ ბატონო კი აი ამიტომ აი მე თქვენ გულსა ვერ დამხმობას გისურვებ ნებნიერებას გისურვებ ხოთა წერო შეგაგრიანდა ხალხიდან ხელმძღვანელობა ყოველ მართვის ოჯეფი თუ რიჩაგები ხალხში ქონდა იქედან შემდეგ და ჩვენ როცა ბატონიმასთან ნოდარისთან ფოტორია ვისაუბრეთ ცოტა იმას უხარი გასო უხარი რა ხდება მეთქი ორი დელეგაცია ჩავიდა ინტერვიუ აკი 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 საათამდე იყო მოლაპარაკება აქედან პირო ჩამოვიჩი რეკავს 12 საათები კარგი მახსოვს אנחנו נמצאים באחת המסעדות הכי מפוארות שנתקלתי בהן בכל הביקור שלנו בגרוזיה. יש פה קבלת פנים שמתבצעת על ידי המזכיר הראשון של המפלגה הקומוניסטית. במדינה הזאת. והמחאה התנהלה על ידי הנוחות. יחד עם זאת, קרח את הכלים שאני לקח לי זמן להבין אותה בקצה השולחן. ראינו קודם את הדגל הלאומי, המקורי של גרוזיה, יעשה הצעה את הדגל הזה, שלישייה של בחורים עם הדגל הזה, והביעו הזדהות עמוקה עם ישראל, זה יצר מצב מאוד מסובך, מביך הייתי אומר אפילו, לראשי המפלגה פה בליל ראש העיר, אבל הם התגברו על זה באיזושהי צורה, והזמינו את ה... אנשים שפרצו אל החדר שישבו יחד לשולחן כיוון שהזמן הוא קצר והם צריכים להמשיך בדרסים ובברכות. על ידי זה אני הבנתי סוף סוף את אותם הדברים שניסיתי להבין במשך 14 יום ולא הצלחתי. הממסד הקומוניסטי מעוניין בשלם ישראל ונתן אותות לכל הביקור שלנו. מצד שני, העם הגרוזיני, אוהד גדול של ישראל, והביע את כל רחשי ליבו האמיתיים והכנים. בין הממסד ובין העם פרצו הערב שלושת הבחורים עם הדגל הלאומי ולומר לנו בעצם שהם גרוזיה אמיתית והם גם אלה שנושאים את הידידות האמיתית לישראל. זאת הייתה הפגנה של מחאה למעשה של רגשות לאומיים חזקים מאוד, אנטי, סובייטים. אנחנו לא הבנו את זה בתחילה, לאחר מספר שיחות שניהלתי כאן, הצלחתי להבין את זה, זאת המציאות בעצם. בין הממסד שפועל כפי שהוא פועל ברוח הפרסטרויקה,
בין החיים, ישנה שכבה גדולה מאוד של אנשים שמיוצגת על ידי מעט מאוד אנשים, אשר הם הם נושא הדגל של גרוזיה עצמאית, שואפת החירות בידועת המלחמות והכיבושים, מאז הפרסים, אולי לפניהם המונגולים, המוסלמים, הפרטים, שלא לדבר על הרומאים ועל היוונים העתיקים, והצלם בדרך, ולהנטים יותר. המצב כאן קשה בעצם. קשה יותר, מדינה שתתה גרוזיה, שחברינו ילידי גרוזיה הכירו אותה. ולטענתם, הולכת ומתדרדרת ומחת ומתפוררת. השינוי שתיים הנוצר היה הרבה יותר טוב היום, מורגשים הרבה חסרים. העניין מתפרק, למרות שאנחנו שומעים בעולם מפואר מאוד מאוד מצוגי, אבל בכל פינה ובכל מטרה, בביקורים שלנו, ראינו למעשה היעדר מוטיבציה, היעדר אמצעים, היעדר חומרים, היעדר יכולת להתמודד עם מצב, ולעם הגרוזי נמאס הדבר ואצה לו הדרך מאוד. תודה רבה. Trenta amada se gau marjos manno چون غوازه سون کارگیله بارکون خور خیلی مادرنیه. کابلیک دلیت مگوبرکو. حالا سومه سی مادر باسی پی کتیلی دا بودی ساتیس. تا میکیده میسورم دیروز کوین دارن تا تو دستم میکیده. میکنم دستم. کاری میکنم. آدمیانو غرور باشی چاولی چشمه دیوار نماز دیگه تارا استاد هم غرور باشی چاولی چشمه دیوار سکته دام مدرسه با میسازه بیدار سه سال داره دایان کوتک کاری میکنه پن ماست سی باور داشتی که چرا مامی پر بیاد انسکارش نگوره سرگاه دیگر دنیا دیگر تا ایام Georgian Israel Ես ես մայան կարտուլ, ես ես
לחברי מול של החבר היקר של דוד. שמי מרוברס, דוד חובר לשוליס, מרוברס, דקר המזובלביס לעשות את דוד, הכרתי רק בעלייה למטוס בתל אביב. דוד חובר לשוליס, תפרנר זה השוליס דרוס גאוצן. למדתי להכיר אותו. תרצו לו דרי רביס, ועשיתי שבת לדעו את נועל, תקוזו בבדיחה נעמצים. יהיינו חברים טובים מאוד בנסיעה הזאת. אלן קאגי מרוברי בגלל אוכטית. ואני אוהב אותו מאוד, הוא איש נפלא. איזה נשאר ביצחות שעבר דנת יש לו משיצים, למה זה ירד, הוא לא מבין דנס. תלמד להכיר אותי. אלה שחברים של חבר שלי הם חברים של ליבה. פלאיז, מין צ'ן מרובריס, מגובריה צ'ן מרובריצה. לחיים אני שותה. תמרת סבלי זורס מוסון. תודה רבה, תודה רבה. יוליד, אבא סבלת. אני חושב שאני לא מבין אליו. כמו אומר לך, תשאיל לי. אסכו דשו, הרב, מריס, אביו, אוסטרוקטורי, והעבוד פרנין סיטרון, איזרעיומה, כאושוואר, פרפינלי, ופינוטו פרפינל. הרומביס, אקספורטר, הפציץ, וכלב הארץ האמריקה, שהצחיל לנו עוד פיציאס פרפינלי, да а я вот это же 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 Вечернее время, тем более. Мы уже работаем с Брозновицером. Если мы останем год, так и минишет потратят, то с Адриотисом, да, я генисет халгиарену, тем же и Буровьян, да. Че веру им оттан, дир, как это, с Экиша потратят. Все, я за Брозова дайнич, но с Румель Затеп Жеро, а им Затеп Шорис. Ангера. Уродские панджараси. Ասեն, շեփանը փոշել է, ու գրախան փնո քտինա դասը։ Մերը ոքս մինեշի։ Բայց մեր դինասարը գավաք քիլը դա ցողնավ թիտանը չոսը, ցողնավ թիտանը ոստան շեփանը դրոս տահոց եթե սանի քեւի։ Բանը։ Չէտո ժանան իմաց դա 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 դա։ Ոչ շաուլը դա քաշուլը։ Քե մեյա քադար գավիվանի գավա քեսը քոլեգիա։ Потоначи, тесмети шабатро. Ну, другого года видно. Порфавор. אנחנו נמצאים בעיר פוטי, כפי שכבר סיפרתי קודם, ונמצא איתנו סגן שר הספורט של גרוזיה, המזכיר הראשון של המפלגה הקומוניסטית בעיר, וראש העיר, ואחראי על נושא הספורט בממשלה הגרוזית. הייתי רוצה לשאול את סגן השר, איך הוא היה רוצה לראות את יחסי הספורט בין שתי המדינות שלנו? בוודאי הוא שמע על מכבי תל אביב, אשר ניצחה אפילו את צ'סקה מוסקבה. בלון יואל, מה צריך להגיד את ישראל לטלוויזיה? יש לך שם לקקקת לבד. תבוא צריך להגיד גניה, תכוין ספורט עולי. אופתי אותו בבי, יש לעשות עושה קטולו שוריס. אני לא יודע, זה Հեղբուրդի, ալատբուրդի, հալթաճադրակի, ուղաց եսվը ընտամոտուրդ, ու ճատրիք հանդիչան եսը ոտաճան, ու լիսները կանդիդասի ոտովի, ալիտիդան միսայլիկան սախիքը կտակը, Իրոյլ խանեպ շորգանիսացի ուղատ ուղմի եշել մատարած ուղտի էտ մոտվայլիս ուղսազորսել ուղալդը ուղտկացվիս ուղտկացվիս ուղտկացվիս
Ама дрос ме ар гамовречхоро. Мошо Πολύ κομπλεξεύει κάτι το δόμα. Κομπλεξεύει, δεν είναι λίγο να τα μην. Σπορτούλη να τα μην. Ένας κατσίλε με χτρό. Έχει καλά φέρει. Έχει βαμπάζεψα, θα έχω να μην πιέμε τη λίγο. Αν δεν πιέμε λίγο, θα πάθουμε όχι να πιέμε. Αμέσως αυτό σε αυτό το λαό του λέει μη καλούρι πίσω δεν πιάνει για αλλά είναι πεύρι σαν πιστεύω από τα χανά και σαν πιστεύω και σαν πιστεύω αλλά το όμως εσύ ο ταυτεύει τα άλλα ταυτεύει και ενώ τα ίδια σε σημείο και εσύ σε αυτό το κόμπλεξ κοιτάξει είναι επισημέρι κάτσεις και αμουθλό άρα είναι δεσπορτούς αλλά τώρα είναι τα ίντερεσα όλια στο ίδιο τα ίντερεσα όλια στο ίδιο τα Interesse per il fatto di uno dei tre, e mi sa che non c'è una grande economia, forse c'è una cosa da fare. Grazie, c'è la cosa da fare. Grazie, c'è la cosa da fare. C'è la cosa da fare. Ma sono Petre. Ani etzik te shela. Ken, bakshah. Ani rotze lifnot lamazkir rishon kan ba'ir poti. אם יש לו משהו למסור לקהילה היהודית של גרוזיה בישראל, בוודאי יש שם הרבה יהודים שעלו מן העיר הזאת שאנחנו נמצאים בה עכשיו. אמרו יוצאים מזה ססוס, ואתה מפתח אומר כסודת. כרגע קצת ריימה, סובי לביתו. מסל מבא, ניסה איזושהי צחורת, מוטלב, כן? לא קצת. אבל מה בטרה, תושאי לבה, רק את מוטרי על דת, כמה ריסקן, דה פרטה פרטה, ויתום אלה פרקפת וילמס. נו, סורי לי רצמא, עונדה, זלם ვიტომეთეს ჩვენი ქალაქელები რომლებიც იქ ცხოვრობენ მოღვაწეობენ და როგორც თქვენგან გავიგე და სხვა ინფორმაციების საშუალებით გვაქვს ჩვენ ეს მეტად საინტერესო ცხოვრებას ეწევიან და ჩვენთვის საინტერესო იქნება რა თქმა უნდა მათთან ურთიერთობა ასეთი დელეგაციების გაცვლა მათი ჩამოსვლა ჩვენი ჩასვლა არა მარტო ასეთი ვიწრო დელეგაციის თუ შეიძლება ასე ვთქვათ არამედ ჩვენი მოსწავლე ახალგაზრდობის ჩასვლა სტუდენტობის ჩასვლა ჩვენი მოწინავე მუშეებისა და ინტელიგენციის ჩასვლა და ასეთივე დელეგაციების გაცვლა მათთან. ეს იქნება ერთადერთი საშუალება ჩვენი ურთიერთ კავშირისა, ჩვენი ურთიერთ მეგობრობისა და ურთიერთ დახმარებისა, რომელიც უნდა აღმოუჩინოს როგორც აქ მცხოვრებმა ებრაელებმა, ისევე ისრაელში მცხოვრებმა ქართველმა ებრაელებმა. აი სწორი იქნება, რომ გადასცენ იქ მცხოვრებ ქართველებს. תודה רבה. אני במשך שבועיים מנסה לחפש ולראות אנשים עובדים באחרי המדינה הזאת. אני חושב שהם עובדים בוודאי בטכנולוגיה. במרכזי הטכנולוגיה, משום מה, בנייה אורחה. אני מנסה לראות אנשים עובדים ברחבי גרוזיה במשך שבועיים האחרונים. סוף סוף הביאו אותנו למסקנה, ואני רואה פועלים שעובדים. יד עכשיו היה קשה מאוד לראות כמה. גם באזורים שהתגוררנו, גם כשנסענו, אנשים נראים כאילו הם בחופשה מתמדת. המזון גדל ליד הבתים, עיזים, חזירים, מרות, גדרות. ואני נמצא במצפנה בעיר פרוטיץ', עוד מעט מגיעים, מהנמל, בתוך הים השחור, בדרך לכל איזה נומר ולחוץ לסביגן. מה אתה אומר? אנחנו מכאן נצא באחת הספינות באופן מיוחד שמאמין שברשותנו מנהל המספנה הוא גם יהודי והוא גם חבר של אחד מחברי המשלחת לכן אנחנו מסיירים פה פה במפעל בונים סירות דייגים כפי שאתם רואים השלדים שלהם פועלים אנחנו בוודאי עוד מעט נראה סירות גמורות Thank you.
Днем мы вылетали, где-то в середине дня мы уже будем после Тодорцова. Да, Москва-Дон улетает, да? Москва-Дон на следующий день, 20-го числа. 20-го. 19-го утром вылетает. Ну, отсюда. Из Тбилиси. Точно не знаю. 19-го. Из Москвы когда вылетает? А, рапидом. Московщина ядрится. 19-го утром мы вылетаем отсюда. Ну и все, 8:50 мы вылетаем отсюда, 19-го утром. Все. Это очень. В Москве тогда мы можем там спокойно сидеть, это самое. Здорово, да. Кто-то чему отрелит, потом обрам. Балук, включай лист. Дели Мадлуба? Tuşeyle baket. Βάλα πέρι πίξερ δε βάβα τον όβρα. Batonun yuveli. Batonun yuveli. Yakup. Ay, tuşeli. Şemu atrayalı. İsa, medalı. Ertesi tu geçiyor, tra zalen. Hansebi sikine. Namdulla. Namdulla Batonun Yakup. Padlo. Muy fuerte corazón. Sí. Grandísimo, muchísimo. ¿Y te lo puedo colocar? Да, руки самого задают и цвета, мохта, ахали, помещение было бы соответствовать.
64 წელს აიგო პირველი მომეთაც ხალხოშაფტიანი ცნობილი კონსტრუქტორი ალექსეევის პროექტით, რომელმაც დიდი ნაწარმობა ყოლა მაშინ კავშირის მასშტაბით, რომელიც მსოფლიოში ხალხოშაფტიანი გემების შემიღება მაშინ ნამდვილად რომ ახალი მაგრამ ძირითადად მშენებლობა მაინც ხდებოდა ღიაციის ქვეშ, ვინაიდან შესაფერისი საამქრო აი ამ გენი მშენებლობისათვის არ არსებობდა. სწორედ 80-იან წლებში გაიშალა დიდი მშენებლობა, მშენებლობა აი ამ საამქროსი, სადაც ჩვენ ძირითადად ვიყავით, რომელიც რა თქმა უნდა იძლევა საშუალებას, რომ თითქმის ორჯერ გაიზარდოს ამ გენების გამოშვება. ყველაზე დიდი მონაპოვარი, რითაც ჩვენ ჰოთელები ვამაყობთ, ეს არის, რომ ჩვენ ვართ პიონერები ქართული გერბის გამშენებლობისა და საქართველოს გამშენებლობას შეიძლება ითქვას გამშენებლობის ფლაგმანად იწოდება ეს ქალაქი. ბათუმშიც არის ესეთი, მაგრამ უფრო პატარა მცირე ქალაქების ნაწილს შემოგვიყვება. ყველაზე მეტად ჩვენ ის გვახარიც, რომ ეს ძირითადად მაინც ქართველი სპეციალისტების, ქართველი გამშენებლობის ხელით და ამასება მშენებლობა მიმდინარეობ. ჩვენ უკვე იმ დრო, როდესაც უმეტესად 95% იყო რუსები და სხვა ეროვნების სპეციალისტები, დღეს შეიძლება ითქვას, რომ 60-65% მთელი ჩვენი მშრომელი კოლექტივისა არის ქართველი. ჩვენ დღეს ვართ ჩვენი მძლავრი გემშენებლობის კარგი კოლექტივი. პირველი თაობა გემებისა იწოდებოდა პომეტად, 83 წლიდან უკვე გამოდის პოლხიდა და 88 წელს, ჩვენ გასულ წელს ცივი წარმატებით დავაგეთ უკვე მესამე თაობა ხალხოშაფტიანი გემებისა, რომელსაც ალბატროსი ქვია. განსხვავება პოლხიდასა და ალბატროს შორის ძირითადად არის იმაში, რომ სამომავლო ძრავები არის გამოყენებული ალბატროს. ქალაქ ლენინგრადის ცნობილი ქარხანა სუეცდა უკვე სერიულად ითვისებს ამ ძრავებს და შემდგომში, როდესაც ცოტა დაიხვეწება, ალბათ გაიქნება საჭიროება იმისა, რომ ჩვენ შევისყიდოთ ვალუტით, შევისყიდოთ ეს ძრავები. ახალისტურ რომ ხარისხი კარგია დროში, მაგრამ ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, დრო სჭირდება ყველაფერს იმას, რომ ავტომატიკა ისეთი დონეზე იყოს, როგორც გააჩნია ერთ-ერთი ძალა. გემებს ძალიან პირველი ძალად მიჩანკვით, მაგრამ კარგი სახელი აქვს მსოფლიოში, ამაზე მისმეტყველებს, რომ მხოლოდ კაპიტალისტურ ფორმებში ხდება მათი ბოლო წლებში გემები შეიძინა ისეთმა ცნობილმა გემშენებლობის სახით სახელმწიფო, როგორიც არის ესპანეთი, იტალია, საბერძნეთი. ამჟამად უკვე შესყიდული აქვს გემები თაილანდს, ეგვიპტეს და ისევ იტალიას მიყავს კიდევ სამი გემი. ასე რომ პრობლემა ამ გემების გაყიდვაში რა თქმა უნდა არ არის. დღეისათვის მთავარი სიძნელე დაძლეულია იმდენად, რამდენადაც ქართან უკვე აგროვებს საკუთარ ვალუტას და მას სესხის აღება აღარ სჭირდება საგარე ეკონომიკურ ბანკში. მომავალი წლიდან შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ არათუ თვით ვალუტის უზრუნველყოფას მოვახდებ, არამედ დაგვიგროვდება უკვე ბანკოვილის დიდი თანხა, რომლითაც შევძლებ ისი ეს ვალუტა დავაბანდოთ, რომ ავიტესოთ ახალი წარმოება ისეთი საფონდის პროდუქციის გამოსაშვებად, რომელიც ხალხ შეიძლება ძირითადად. ასე რომ ჩვენ ვარაუდობთ, რომ მომავალი წლის ბოლოსათვის ჩვენ დაახლოებით 3 მილიონი ვალუტა ამერიკული დოლარით გვექნება, იმისათვის რომ გავშალოთ ჩვენი მშრომელობა აი ამ მიმართული და წარმოების განვითარებისა და რა თქმა უნდა ახალი პროდუქციის საფასურის. აი ძირითადად რაც მინდა და მეთქვა, მე არ გადმოვიმართეს 84 წელს. ანადო მუშაობდი ინდონეზიის მანქანაში ქარხანაში და უკვე 5 წელი შესრულდა რომ არ მუშაობდი. ამდენ მუშაობდი 2000 კაცი უნდა მუშაობდეს საქართველოში.
ну гарда ჩვენ გენჩენებობისა დიდი მოწმობით გენების რომელიც მიგხარეთ სამხედრო გენერალი და დასაჭერი პრავლერები ამას ჩვენ ქართანაში გვდავართ ნახა მარტო საფეჩალო ხაზის სიგრძე ქართნის საფეჩალო ხაზის სიგრძე ნერეცა რემონტანად დაავშირებული 1 კილომეტრი საგანი ჩვენ გადაჩინია ჩვენი მცურავი დოკი ნომალ ცენტრიდან შეიძინება 6000 ტონა წყალწვის ეს მეორე დოკი რაც საშუალებას მოგცემ ისეთი რომ მეტი გენების რემონტი ჩავაკეთოთ და მოვანცხოთ. რამდენი და თქო საქმეში შეკითხვა. გარდა ამისა მე გეტყვით რომ გარდა ამისა ქარხანაში განვითარებულია მანქანათა მშენებლობა. ჩვენ ვუშვებთ რამდენიმე სახის მანქანათა მშენებლობის პროდუქციას. გვაქვს ჩვენი სამსხმელო სამჭედლო ჯიდი საამბრო რომელიც ძალიანაც აი ამ ნაჭედები და სხმულებით როგორც თუჯის ასევე ქერაგლიტონის სხმულებით ვამარაგებთ მთელი ჩვენი ქალაქის საწარმოებს და ამავდროულს კოოპერაციით კიდევ საქართველოს ზოგიერთ ბიუროს საწარმოებს იმ რაოდენობის საქონელი რაც უზრუნველყოფს მერე შემდგომ ჩვენი ხელფასის გარანტია. იგინა თქვით რომ რასაც ხელფას ხარჯავთ, რასაც ხელფას ხარჯავთ ისიგი კი არ მაგათ არა იგი ნაღდი ფული რომ ჩვენ ხელფასი რომელსაც ეხლა სახელმწიფოდან მდებულობ ბანკიდან მდებულობ რომ ეს შესაწყვისად ბანკში შევიდეს ჩვენ მიერ გაკიდული საქონლის ხარჯზე. ისიგი თუ 4 მილიონ მანეთს ხარჯავთ ჩვენ ხელფასს იგივე 4 მილიონი მანეთის ისიგი ამას რა ქვია რომ ყოველ მანეთზე ხელფასის მანეთზე ვაწარმოოთ ერთი მანეთის ფართო მოხმარების პროგრამა. მაგრამ ეს ხომ არ თორა ხარჯი ხარჯი ხო ამას ემატება კიდევ ეს მეძლეული სპასი და ესე იგი მაშინ უბრალოდ თქვენ უბრალოდ უნდა გაყიდოთ ამდენი პროდუქცია. პროდუქცია იმის რომ ეს რომ ხელფასი უზრუნველყოფს, ხელფასი უზრუნველყოფს. აბოდა რა ჩვენ საქმეში კითხვა მქონდა თქვენთან ასეთი. რა გჭირდებათ ისეთი, რომელიც შეიძლება ვთქვათ, რომელიმე ქვეყნის კემ საგემჩანებლო საქმე მოგეწოდოს თქვენ. და ამ ხრივე შევამოწოდით ჩვენთან ისრაელში თქვა, ჩვენს გემჩანებლო ქარხანაში, რომელიც საკმაოდ ძლიერია და ჩვენ ამერიკულ სამხედრო მანქანებს იმას აკეთებს გემებს ბარემონტებს ტიკა სამხედრო თვითმფრინავზიდი რომელიც სოფლიოში ყველაზე დიდია მარტო კონკრეტულად რო ვილაპარაკოთ თვითონ გემზე წყალქვეშაფთიან გემ კოლხიდაზე აი პირდაპირ უნდა ვთქვათ გულახდილად რომ საზღვარგარეთის სპეციალისტები მონებით ათვალიერებენ ამ გემებს ძალიან მოსწონთ მისი მექანიზმი მისი ტექნიკური მხარე მაგრამ უკმაყოფილო არიან საერთო აბდიობით შინაგანი ასეთი გაფორმების თეა. ინედან ასეთი მასალები ჩვენთან საზოგადოებაში ცოტა ვერ არის ისეთი მაღალი ხარისხის. პირველი მოსაფერქებელი ამ მასალები. კი, ეს მასალები შეიძლება შეძენილი იყოს. დიზაინერი რომ რასაც ეს არის უპირველესი საკითხი. სხვა დანარჩენი რა არის რა მასალები ჭირდება? მასალები ჭირდება. რამდენი მასალები ჭირდება მარტო? თუ აგრეთვე ის დიზაინიც ну ჯერჯერობით მასალები გვინდა და თუ შემდგომში მე ნახავთ რომ ესე იგი თვითონ სპეციალისტებიც კიდევ უფრო უკეთესად შეასრულებენ და ეს რო სპეციალისტი ჩამოვიდეს თვითონ ნახოს ესე იგი და მე იმის შესაძლებელი მასალებით მოგაწოდოთ რა თქმა უნდა ეს გჭირდება ესე იგი კიდევ ძირითადად ეს ძირითადად ჩვენ ეხლა რა რომ ისე კიდევ ძრავებზე თქვით ძრავებზე რა თქმა უნდა ეხლა ჩვენ თერგედან შევისხედით ძრავებს და თუ მისი შესაძლებელი აპარატურა აქვს ჩვენ გვაქვს ძრავების დამახასიათებელი არის ები ამაში აღწერილი რომ დაინტერესებული კაცი ნახა არა მაინტერესებს თვითონ ტიპი ძრავისა კი ძრავ არ იქნება ეს პროსპექტი კი არა საიდანღებულო ძრავის სერია არა მას არა საიდანღებულო ძრავ თვითონ ძრავის დასახელება დახასიათება მისი კი ტექნიკური ძრავის დასახელება ესე იგი თუ ფერგეში მზადდება ესე იგი ფირმა ანტეო მერსედესის ძრავია კი მერსედესის ძრავია იმ ძრავის შესაძლებელი მისი ხარაქტერი მახასიათებლები კი ნუ ამზადოთ ესე გულიო. აი, გამომდადე. კი, გამომდადე. ეს გადით ეხლა და პირდაპირ ლოსებს დაავალეთ და დაბეჭდოს და გა. აი, ეს მოპირკეთებ, მოსაპირკეთებ მასალებსაც ჩაწეროს გარემეთა პრომეჟელი და მას ზეპირა. ესა. გულიო. და მოსაპირკეთებ. კიდევ რაში ხედავთ თქვენ მოთეთანასულობას, მაგალითად შეიძლება სხვა გაინტერესებს თქვა და ამ ვალუტაზე იყიდოთ ყველაფერი, ამ ადგილად გასვლით თქვა ბარტერი შეიძლება მოხდეს. იმჩენია კონდო რომ მივიდე გემჩენია და განას და უფრო რა ვალუტა არის და მოდით პროდუქცია და ჩვენთან ეს გაუჩერებს გააჩენენ თუ არ კონდეს თვითონ ეს იგი ფილომიდიებია იგივე ძრავა ზამთარს თქვენ მაგ გერმანიიდან იყიდოთ შეიძლება იქ ჩაერიოს ისრაელის პირმა და კიდევ უფრო იაფად ისე რომ იგი
იმიტომ რომ ისაც რა ერგეს აქვს ურთიერთგაცვლა პირდაპირ. ჩვენ ამ თქვენებას აკეთებთ ჩერეს მოსკოვი, არა? ახლა ჩვენ უკვე პირდაპირ გვაქვს უფლება, რეგისტრაცია გვაქვს ჩვენ, რომ პირდაპირ დებთ ხელშეკრულებას კონტრაქტებს საზოგადოების ფირმებთან. უკვე ჩვენ ჩვენი საბალანსო ანგარიში გვაქვს ბანკში და პირდაპირ ირიცხება. ეს უკვე 1 აპრილიდან ამ წელს მიაღწია ჩვენ და გვაქვს ჩვენი სარეგისტრაციო ნომერი. ასე რომ ყველა დაინტერესებულ ორგანიზაციასთან უკვე შეიძლება პირდაპირ ჩვენ მოგვაწოდო. და მე ინფორმაცია ვთქვათ, აი იგივე კოლხი და ეს რაღაც განამზადებთ ახლა ალბატროსი თუ რაღაც არის, რომელიც საზოგადოების გასახი გაყიდვა და გადის. ამათ შესახებ არ მარტო ტექნიკური მონაცემები, არამედ ასეთი და ყველაფერი რომ შეიძლება დაინტერესებული იყოს ჩვენც. და აბილ შეძლებელია რომ ვთქვათ, ჩამოიდეს ისრაელის სპეციალისტების აზრები, თქვენი უკვე იაფი აქ დაუძლეს ამის შეძენა ვიდეო თვითონ გაარჩიოთ. თუმცა რო იქნება ეგ, რა თქმა უნდა, ისრაელი ინჟინერები ჩამოვიდნენ და კლასი მოხონები ძალიან მაღალი არ თება. ანუ თუ უკვე კიდევ ასეთი ტექნიკური მონაცემები. თუმცა რო ეგ სულ ყოფილს და ესა თვითონ ეხსნა და გიყარებენ და სულ ყოთ ეგი. და მოდროს მე შეიძლება ვთქვა ისრაელმა ყველა. დამისაპასუხოთ მოგაწოდონ თქვა ის მაგალითები რომ ეს თემი კიდევ შეიძლება შეიძლება თქვენ მეგონებით ვარ ლამაზი და მისაღებს. თუ შეგიძლია ამ პროდუქციის შესახებ ყველა მონაცემები მომცეთ და პლუს ასე. ხო, ამას ალბათ ხვალდაზე იქნებ ბათუმში იქნებით, უფრო დეტალურად გავაკეთებ და მოგაწოდეთ. კიდე ხვალდაზე ბათუმში, კიდე ესე იგი 17-18 ჩვენ იქნებ თბილისში შედა. და პრევენცია თბილისში. შეიძლება ამ აი ესე ინფორმაცია ეს უფრო 19-ში დილით 19-ში რამის ამარტებს. Полицейский сам. Наскользнул в Москву. А Москва-Дон, Москва-Дон, когда был исправился. Когда вернулся в Москву, чтобы сахарного царомодгловаше эти дни, мне уродилит, мне принял только. Мне чуть-чуть ещё на касацем, а не прошло. Да. Эти часы, что и поймали почему. Пожалуйста, вот мне вот интересовали ворота, как вообще на Трогорме. Взяли скоро на самом, да? Это было как года. Лево сасаргило ორი მხარეს ისაბედაცებით. და პროგრამაზე შეიძლება ამ კავშირების გარღვევებიც მონა ის რაც გააზრდის რაოდენობას ამ გენებისას და რაც რა თქმა უნდა ორი მხარე მოგებული და ჩემამდე ორი მე არ დაგიმალო ერთეს რო ჩვენ ცოტა მიშოსელის საჭიროება გვაქვს. საკლუბოზე შეიძლება ნუ როგორ გაკეთდეს, შეიძლება გაკეთდეს სამფრი როგორ თუკი ერთობლივი დაინტერესება იქნება მაგალითად ისა შეძენა უნდა ისიან და შეიძლება მიიღოს მონაწილეობა თვით შენებლობაში მაშინ თქოულად გემი იქნება განწყობილი დაინტერესით რომ გაიყიდოს და მე ყველა მიიღოს და ისი თვითონ ეს გასაგებია მე არ პროფალ თაღადავთ მე მომწყ პარამეზ როგორში ხელფასის დონეზე ვაბობთ და ასმანეთად ყოფილი. და ასმანეთად ჩიშავს მუშა ეს 1000 დოლარებზე არის 1500 დოლარი კლანი. სწორედ ეს ბიშლი. ჩავი ხელფასი 1500 დოლარზე გაწეში და ეს ბიშლი უხედავად იმისა, რომ ასეა ხარისხი ამ ხრივ ჩვენ მაინცადებითი, მაინცადებითი სხვა საერთოდ ალბათ იცით თქვენ, რომ ეს არის ძალიან ძლიერი პრობლემა. მაინც არსებობს დღესდღეობაში მე საქართველოს ეკონომიკაში მოხდა საკმაოდ შეხვედრები საკმაოდ მაღალ დონეზე საკმაოდ მნიშვნელოვანი ხდება.
რომელიც აი სახალხო მოხმარების პროდუქციას რომელიც გამოუშვებს, რაც ხალხს ძალიან ჭირდება, იმიტომ რომ ერთი შრომატევადობა ძალიან დიდია, აი მაგალითად შპალერის წარმოება მინდა მოსაპირკეთებელი სხვადასხვა ტაპეტები ოჯახები მოსაპირკეთებელი შესანიშნავი ტაპეტები ტაპეტზე ძალიან შპალერი ქვეშებურად შპალერი კედლებს რეზინის ნაზამისგან წამზადდება ქახალდი რეზინა და ერთად არის და უბრალო წებოთი ეწებება იგი რამდენიმე წელს ძლებს ეს არის შესანიშნავი მოსაპირკეთებელი შიდა მხრიდან ისეთი სპალიერებიც არის მაგრამ იმას კალავდი აკრავს და მარტო ქალაქს გადაატრობებს პირდაპირ აკრავს ეს ისე ბოლო ისეთი და ამის ამის წარმოება დულეჩიელებმა შემოიღეს დულეჩიელებმა მაგრამ ზოგადად რომ გადახდის უნარი არა გადახდის უნარი როგორი ის რა სამესნი გინდა ის რაც მაგალითად დაждდება დანადგარები და რაიმე ნაწილის ჩვენ ვეკნობა თვითონ ჩვენ აი ფოთეს ესე ჩერფესნადო წამოვაყენე მე გავაკეთე იქეთ რომ არის კაცო აბანდეს გამოუშვით პროდუქცია გაიგეთო საფუძვანეთებში არა ნუ თუ არის ამის საშუალება რომ თქვენ იქაც გაგიდით რაც ამისინამდე ესეთი პროდუქცია ერთაჩი ფაქტი ჩვენ საკუთარ ბაზარზე რომ დააკმაყოფილო რომ გამოვა ისეთი ძვირფასი პროდუქცია ყველა დააპირებს შეძენას მაგრამ ძვირფასი პროდუქცია ეხლა გვაქვს ჩვენ მოლაპარაკება მაგალითად უნდა გითხრათ აი სოლო მენახემი გენიაშვილი სოლო გენიაშვილი ის ყიდის დაუშვათ პაკეტების ბაზარზე წარმოება აქვს მაგრამ კარგი დიდი ვერტელო რომელსაც დიდი რაოდენობით უნდა პოლიეთილენი და ეს პაკეტები თანაც იქ წერია პირობაში რა რომ 80% გამოშვებული პროდუქციისას თვითონვე გაყიდის საზღვარგარეთ ესე იგი ვალუტის დაბრუნების საშუალება არის და აი ასეთი პროდუქციისათვის მაგალითად რომც არ მქონდეს ნუ ვალუტა ჩვენი ბანკი იძლევა ეს პირველივე მოთხოვნის თანახმად იმიტომ რომ მაშინ ჩაყრეს იმ ვალუტას თუ კი მას აქვს გარანტია რომ ისე ვალუტა შეიძლება მაგრამ შპალერზე ახლა და პრობლემა არის იმიტომ ის რა შეიძლება ბევრია გავწერული რომ იქ ბაზარი თუმცა არ არის ეს ეს მოშოს რა აქ საკუთარ შიდა ბაზარზე უნდა გაიღო შიდა ბაზარზე უნდა გაიღო ეს ნა მონეტებში ქიმიას დაიტანს ეკლება რა იმ ინტერესი კაპიტალიზმ ბანკ მოშკული ჩა არა მონეტებში აი ეს არის მე ინფულს როგორ თვითონ დააბრუნებს უკან თორე გაყიდული გემი ისე ფასი კარგი იქნება ეს საერთოდ ბატონო ა უნდა ვიცნობდეთ ახლა ჩვენ ნომენკლატურას აი არი მე რომ მაგალითად ისრაელს ჩამიყვანოს რაღაც მანაფოსი და უცბად შევამჩინე რა რაცაა და რა არა ჩვენ მაგრამ ეს მომგონი თქვენ როგორ გაიგეთ მე მაინტერესებს დამთავრებული ციკლი რომ დაიწყებ და იმას აქვს დამთავრებული პროდუქცია თავიდან ბოლომდე რომ უნდა მოხდეს აი ზუკა გოპით და რომ გადაიწყოს ეს ციკლი ნახავ პაბლიკა არა ნახავ პაბლიკა საოჯახონი ფთების წარმოება როგორ ეცება როგორ მე მეტალთან იქნება დაკავშირებული ლითონთან და ეს რეგიონის შეჭიოში ჩვენი ტექნიკა ტექნოლოგია ვთქვათ იგივე ქიმჩენობის საკითხი რომელიც თქვენთან ახლა მე აქ ერთ თვალის მოვლით დავინახე იკაური ხელსაწყოები არაღები რომ შემოვიტანოთ თქვენ დაინტერესებით ხელსაწყოები მოწმობილობები აპარატურა ეს შევისყიდე რა შევისყიდე მამას ვალუტა უნდა ხო ხო
მეკითხათ რომ აი თანდათანობი დავაგროვოთ ჩვენ თან ხალხში არ არის მაგრამ ხო შეიძლება მეორე რამ გავაკეთოთ ჩვენ შეიძლება ერთ-ერთი რომელიმე ნაწარმი თქვა ფასიანი თქვა ერთ-ერთი აი ესეთი კომენტატორები და შემიძინა იმ თანხის ფართო აპარატურა მოგაწოდოთ ვერ აღიჩენიათ რომ მაგალითად დღეს რომ მაგალითად მუშა აკეთებს 10 ცალ რაღაცა თქვა იმ აპარატურა რომელიც ალას აქ აკეთებს 100 ცალს ფართ ჩვენი ტექნოლოგია მეორე უფრო რამეს ავიდოდი ჩვენ აპარატურა იმდენადა რამდენადაც ეგი ხალხისთვის საქონელი აი დავუშვათ ჩვენ მოვიგდით და გაიგეთ 2 მილიონი დოლარი ხო მთლიანად 2 მილიონი დოლარი რომ აი ესეთი ბარტენის წესით არ გვაქვს ჩვენ მაგრამ მე რო ნახევარი მაინც გვინდა ჩვენ 1 მილიონი რომ მე რე შემდგომი გემი ავაგოთ 1 მილიონი მაგალითად შეგვიძლია აი ესე გაცვლით გავაკეთოთ ეს ხანში სერპირიკით და ინტერესებული იქნება რომ თქვენ მოგხილოს აცა ვინდი ისანი ორგანიზმის ფაქტ არა ჩვენ კი არ ვიყიდით იქეთ ნინოს ნაცად მე რას ვამბობ რომ აი თუ ისრაელი შეიძლება გემს ხო ფაქტ მე რა მინდა რომ 50% მან გადაიხადოს ესე იგი ვალუტის სახე და 50%-ისა ვალუტის მაგერ მოგწეს ესე იგი ის მასალები ხო ის მასალები რაც თქვენ მაგალითად მიგაჩნიათ რომ შეიძლება გაყიდოთ ესე რომ დაგიგეთ ზოგიერთ მასში საქმე რომ ეს არ არის ინტერესული რომ ვალუტა პირიქით გაიტანოს შემოიტანოს და ინტერესები ეს მაშინ ასრო ჩვენ გვაქვს ზედმეტი პროდუქცია კონკრეტ ახლა კი მაგრამ გემი ხო ჭირდება დაუშვათ ხო ჭირდება მე უბრალოდ თქვი ეს რომ ეს იუტეგერა რო ჩვენ ვჭირდება ჩვენ გემი ჩვენ ველიკა აი მაგალითად ეგვიპტემ შემოგთავაზა ჩვენ ეს რომ მაგალითად მოგცემთ ჩამორჩენილება განა მოგცემთ ავეჯს დაუშვათ მოგცემთ ესე იგი გალანტერიას დაუშვათ მოგცემთ ესე იგი დაუშვათ ვინა ტრიკოტას და ასე და მაგალითად ამდენი ეს საფულო შეერთებით ყველაზე ცენტრალური ტექნოლოგიის ფრენ ქვეყანაში ეგვიპტე და მისარები მასა შეერთება ეს ის ის ეს ეს ჩამოჩელი ფონარა საფუძვლად გასულ პრობლემას კიდე რაშოლე მან მოგცეს ისე შეიძლება მოგცეს თანამედროვე ტექნოლოგია რო თქვენ სოფლიო კონეზე აღვიდეთ ისე კი დამზადების პროდუქტი ტექნოლოგიის ფრენ პროდუქციის გამოშვების რაოდენობაც დაიზრდება და ხარისხიც ერთდროულად ახლა საკითხი აი მე მესმის ახლა თქვენი მაგრამ აი შემიძლია მაგალითად არასაერთოდ ზოგადად არამედ აი თქვა სოფლის მეურნეობაში ავიღოთ რომელიმე უკვე არსებული ტექნოლოგია რომელიც დაუშვათ იგივე მეფრინველობაში რომელიც თქვენ თქვით ხო აი ამ მეფრინველობის ესე იგი საქმის რაც შეიძლება თავის დანაზგარეთ ყველაფერი ხო მთლიანად რომ ეს იქნება ესე იგი გადმოცემული ამის ღირებულების ხარჯზე მაგრამ უნდა ვიცოდეთ წინასწარ ამის სამაგეროდ მიიღოთ ჩვენ თქვა ეს გემი დაუშვათ სამაგეროდ მიიღოთ არაბანო თუ გადაწყვეტს ეს კუნა დაწყვეტს და დაბანები ის არის შეიძლება ჩვენ ვართ მზად ან მოგხიდოთ თქვა ჩვენს მიერ დამზადებული პროდუქცია ნებისმიერი სახის თუნდა ტექნოლოგია ან ცოდნა გამოცდილება ამათვის დარჩი და ამის სამაგეროდ მივიღოთ ან თანხა ან საქონელი რომელიც ჩვენ გვაინტერესებს საქონელი შეიძლება მზად პროდუქცია და შეიძლება ნედლეული ეგლა ჩვენი პროფილი ცოტა შეიძლება ისრაელში სვანაერად არის ყველა მისაკითხებს მაგრამ ჩვენი პროფილი ისეა რომ მე ჩემი სოფლის მეურნეობის მიმართულებაც მაქვს თქვენ უფრო მეტი პარტო მასი ხეთ ისე იგი ჩვენ ვაწარმოებთ ისე იგი ხორცს ფრინველები ყავს და ისრაელის გემჩენებელი ქარხანა თქვა მარტო გემებს შეფს და არა მარტო ამიტომ ამაში აწერო ჩვენი როლი აი ასე თქვა საქმოსნების როლი რომელსაც შეიძლება თქვა ისუამგლოს სინამდვილეში თქვენს მიერ გამოშვებული პროდუქცია იყიდის თქვა ეს არის პორტი რომელიმე შეიძლება ამას მაგრამ მასალა რომელიც უნდა მოგაწოდოთ აი იმ შედეგი თანხი ჩვენი მასალას ვიყიდით და მოგაწოდოთ თქვენ ეს ფაქტურად მესამე გოლი ვარ ჩვენ შუაში რომელიც დაკავშირა დანაურია და რეზერვაცია შეიძლება რომ ფაქტზე სოფლის მონობა ცალკეა და ჩვენ ცხოვრობით გემჩენელობა სულ არ ცალკეა ეს ის სამი გოლია თქვენთან და დააკავშირეთ ეს შეიძლება პრიმიერლოგის ამბავი პლუს გადახდა პლაკამით მაგრამ ამის რომ უნდა კონდეს ყველა მონაცემი როგორც მითხარით არის მას ეს რომ შეგულ პროდუქცია ეს თუ ნაკა დაგვიხადოთ აი ამის ამერამები ჩვენ რამდენი აი თქვენ რომ თქვით რომ მაგალითად შეიძლება ერთობლივი საწარმო აშენდეს ან აქ ან ისრაელში დაუშვათ თქვენ ერთი რაღაცა მოგთავაზოთ დიახ რომელიც კარგად ნაცნობი რო ეხება თქვენ რომ მაგრამ ნაცნობი არა სტამბა მაგალითად
თანამედროვე სტამბის შემოტანა ოფსეტის წესით. ამდენად იქნება ეს თქვენთვის საჭირო და მისაღებით თქვა მსოფლიოს ყველაზე თანამედროვე, ყველაზე ультра თანამედროვე აუცილებელი არის ჩვენი ქალაქის ათეს, მაგრამ აი ამისათვის რა იქნება საჭირო? აი აგერ ფსკარო აღენერდე. აი დაახლოებით რამდენი? გაჩნია როგორი წარმოდობის სტამბაგნება მოგეთ თქვა. ლისტვის გჭირდებათ და რამდენისთვის? როგორ უნდა კონდეს მას წარმოდობა? წარმოდა შეიძლება იყოს 50000 დოლარი. შეიძლება იყოს 90 მილიონი დოლარი. შეიძლება იყოს 50 მილიონი დოლარი. თქვა რა თქმა უნდა გაზეთ ხო შეხო, მაგრამ დაახლოებით აი ორზე ალბათ მზიას რაღაცა ინტერესი და ხოლმე თქვენ საუბრები და ამ თავარი დოკუმენტი. კი, აუცილებლად. გამიდეთ. მაშინ ინტერვიუ გავაკეთოთ, პატარა რეპორტაჟი. რომ ცოტახი მინდოდა გამწყობილება გაუჩერია სტუმრებისათვის. სხვა ძალიან გაფუჭდა. გამოაცხადეს შტარმავაებაგოდა იმას ნიშნავს, რომ გემით წასვლა შეუძლებელი არა, გუშინ მთელი დღე იყო მიგვერთო, დღესაც იყო. ჩვენ მანქანები ყავს ესე რომ სულ მანქანები 1 საათში კერო შემოქთავაზე პატარა სადილს უნდრობა არ არის უკვე საათები გები არ გაფულა პატარა სადილს შემოქთავაზეთ ცოტა ისე მოგვიწევს ჩასვლა მანქანე ცოტა მოწა ნუ შეგაწყვეტ ვიტრო სულ ახლა განავდექით იმინა სუფრიდან და კიდე სულ ახლა არა უკვე გავიდა 3 საათი როდი ვაშე რეპორტაჟი გავაკეთოთ ბატონო აბრა სანამ ჩვენი მეგობრები ჩავლენენ იოელ რეპორტაჟი მაშინ ასე მოვიქცეთ, იმიტომ რომ მაშინ დავრჩეთ, უკვე შეიძლება. ვინც მონაწილეობს და დანარჩენები გავუშვათ. ماشي. ეგრე გავაკეთოთ. ზაიო, თავთა შენი იყო, შენი გადიოდა. შენი შეიძლება იმას დავუშვათ. შენი შეიძლება გერეში, მაგრამ დავუშვათ. ماشي, როგორია? აი, სადაც შეიძლება. და ინგლისურ მეტყველებს დაკვირდით, გადაგეთ მე. იოელი გააკეთებს ისრაელის ტელევიზიის პატარა რეპორტაჟს. ის დაგისვამთ კითხვას, თქვენ უნდა უყურეთ. აკეთებს ქარხანა, რამდენიმე სიტყვით. და პოტენციალი გააჩნია. ველანი მიშოფკიმ და არა ისტორია, არამედ პრაქტიკული საწარმო მონაცემი. ვიგინეთ რომ მას გადაღებული იქნება და იქ. თქვენ ზანდებოდეთ? ა? ზანდებოდეთ? No. Un momento. Si ci me guinda ძალიან. Ой, амда цай ღებ თქვენ. Тогда мехмар, а? А, икос мне ჩავიდან და. Икос ჩავიდან. Да. Момент. Сон.
Abbas Rafat. Kellesle buyur. Anarca çamovitan çö. Kurabi çalış. Bak, sıçume zalen tu. Sıçume? Okay. אנחנו נמצאים כרגע בחדרו של מנהל מפעל המספנות של העיר פוטי, אשר לפני דקות אחדות סיימנו סיור בתחומי המספנות. הייתי רוצה לפנות אליו בטונו דניאל ולשאול אותו מהו סדר הגודל של המפעל הזה ולאן, עד איפה מגיעות האוניות. יעניין את הציבור בישראל לדעת על קיום של מפעלים כאלה בגרוזיה, ואנחנו נשמח להראות את זה. Don Daniel es el que está armos CDT armado van para as hacen etac no quieres posible. Potis gemchen getebeli gemchenebeli karxana kartopropelis satarmo. Igi azarmoebs tepsacheri travlerebis gemebis remonts. Ase samkaluko gemebis remonts. Amastanave თქმის თავისი წარმოების მოცულობის ნახევარზე მეტს წარმოადგენს მისი გემჩენებლობა. ქარხანაში არის სპეციალიზირებული საამქრო გემჩენებლობისა, სადაც მზადდება ყოველწლიურად 5-6 წყალქვეშა ფრთიანი გემი კოლხიდა. Ამ გემს საშუალო ამ გემს შეუძლია გადაიყვანოს 150-დან 160-მდე მგზავრი. მისი ღირებულება 2.5 მილიონ მანეთს დოლარ შეადგენს. წლიური მოცულობა ქარხნის მიერ გამოშვებული პროდუქციისა 25 მილიონ მანეთამდეა. ქარხანაში ამასთანავე არის განვითარებული მანქანათმშენებლობა, გვაქვს საშუალება მეტალურგიული პროდუქციის გამოსაშვებად და ამასთანავე კიდევ ფართომოხმარების პროდუქციას ვაწარმოებთ დაახლოებით 1 მილიონ მანეთამდე. התבשרנו לפני דקות אחדות על ידי ראש עיריית פוטי שנמצא לשמאלי על קשר מכתבים בין עיריית ראשון לציון לבינם, ואני יודע שבאמתחתו של אברהם ספיר נמצא מכתב שמגיב בחיוב להזמנה הזאת, ואני מניח שכתוצאה מהקשרים שנקשרו עכשיו והתהדקו הדבר יצא לפועל. איך הוא היה רוצה לראות את היחסים עם עיר בישראל, אדוני ראש העיר? אדוני ראש העיר, אדוני ראש העיר, כך צלמות גמילים, מומובה לי קו שלי, דת מובילבול קלקטן, ראשון לציון. פותי, ארתרתי מסבולת על הכי הרס פובלגיס, עודי דסי, סנם סטורו, קלקי ותודי, ქალაქის პოტენციური შესაძლებლობები დიდია. აი ამიტომ ჩვენი დიდი სურვილია ისრაელში შექმნილი რუსთაველის საზოგადოების მეშვეობით დავუძმობილდეთ ქალაქ რიშიონ ლეციონს. აი ამის შესახებ მეთქვენ გადმოგეცეთ ოფიციალური მომართვა, თხოვნა იქნება გადასცეთ ქალაქის მერს, რომ მოხდეს დელეგაციების გაცვლა, დაძმობილება ერთობლივი საწარმოების შექმნით, დელეგაციების გაცვლით და რაც მთავარია, კულტურული, სპორტიული ღონისძიებების შემდგომით ამით. იგივე შეკითხვა შემდგომ პარტიის პირველ
המזכיר הראשון של המפלגה הקומוניסטית בעיר פוטי נמצא לצדנו כאן. הייתי רוצה לשמוע את תגובתו, את דעתו על הידוק הקשרים בין ערים בגרוזיה לבין ישראל, במקרה שלנו בין פוטי לבין ראשון לציון. פטרון בטר סורדה, גימי שקט ולאגיס וטפן, תרבוץ סקטולוס מרטולי פרטינס, תרום אדמינס. עושי סקטולוס. עוד סקטולוס קומיטטיס. אז אני מרטולי פרטינס, תרום אדמינס, פוטשי. אחרי זמן לא בסופריף. תקני עזרים או יזמינוס, הגיעו לסקט הזה, דוגור גור את תקן, אורתי את טובס, ישראל לסדה, סקטולוס קלחת של זה, כאב זאת, פוצדה ראשון לצור שלו. דייט פרסרום, היה מאחטיס תמס מוטרי שמדק, ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება არა მარტო ქალაქისა და დაგმობილებული ქალაქების სოციალურ-კულტურული საკითხების განვითარებას, არამედ ამას პოლიტიკური მნიშვნელობაც ენიჭება და რა თქმა უნდა ამაში იზრდება თვით ჩვენი ხალხი, ჩვენი პარტიული ორგანიზაციის, არა მარტო ფოტის, არამედ რესპუბლიკის პარტიული ორგანიზაციის თვით მართველობა თუ შეიძლება ასე იყოს, მაშინ როდესაც დღეს საკითხი დგას რესპუბლიკის სუვერენიტეტზე და მის დამოუკიდებლობაზე. ალბათ ეს ერთ-ერთი პირველი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება ჩვენს ცხოვრებაში, საერთოდ ჩვენი ქალაქის პატრიოტი. ჩვენ ესეც უნდა გავიგოთ, რომ მიესალმებით ეს ეგეთი Thank you.
Thank you.
ხარი ფიგებს იმან მაშინ რო ასე და ბუნდება ეს მარია და ბუნდება აუცილებლად ვარ ადები ჩემოდო სათო შეიძლება იყოს და აუცილებლად იყოს ფიგრი მაგრამ რომ მოგწოდა რა კი ოდეს მე რომ ვენახე ხო რა ესე ვაიცი ხო გამარჯო სამწუხაროდ ა სწავებს გამარჯოს ეფიტარი პოეტი ხარდა პოეტი ამონდა და ბრუნდები და ბრუნდები მე შეიძლება და რომ ის აგულა ამას ყველაზე დაარი აბრამს ეძებ მე და ბრუნდები და ის ყოველ და ამას და რა ბრუნდს ამას საქმე და სანესა ლეპერი ნუ და შევიდა ვიზია შეიძლება მაგერი ყარხარ რომ მოკურდა და ის იმას ხომ არ ეცლეშენა შევყოლა და ის გაურ ოდიო ფე ცენტრალური არ არის თქვენთან რა? ცენტრალური არის. არის პირ რაღაც რაღაც. თამანო აგეთ მეტიცა. ხო, გასული რა, ყველა მისია. ყველას მოკლედ. ჯერჯერობით ასე ხდება. დიდ ბოდიშ ღირთი მაგარებელი გადის ბავშვთან რაღაცას ვერ და გემშვიდობებით და მოკითხები რაღაც მოდიდან ბავშვებს ყველას. ერთაბერ აი აქ თქვით ეკრანში. და რო ჩავა ნახავს. აი კი ხო ძალიან დიდი მოკითხვა სითფო კოცას უგზავნ კამერადეიდან ბავშვებს. ასე დიდ ბოდიშ ღირთი რომ გამბე მაგარებელი მასტურისული მიდის ბავშვებია. კარგად ძანდებოდეთ. ბედნიერი მზარობა. კვეიტი და ხო არ უნდა დაგვივიწყოთ შეათ უნდა ჩამოვარდეთ. ალბათი რა ასე უფრო ვიზე ჩამოვცანდები თან დარჩები. ჩვენს მოკვატე. ფაცავდა. კავინე? სიმა. ეიქით არიან ასე სპინა იყო და ნაცხანდები. სიმა. აკა ხა. ჩემი შვილები ბენაში რომ იყავს იმას რომ გასხმაო. უნგარიგე მაგამები ადამიანები დავა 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 კეი მომხდარა შეიძლება იყოს მე. ამოჩა გამარჯოს. ნაზი, გამიხარდა თქვენი ნახვა. ისე ჩემი ბავშვები, ჩემ ოჯახი აღარდილი. გულიჩი. ამის კაცი აღარდილი ჩემი ბავშვები და ერთ წამოიდეთ როგორი ენატები თიმასაც როგორ სკოლის სამის გამოვერ წამოიდნენ და ნახოთ. ინდეს მალე მოგვიყურებთ. სულვანი მოგვიყურებთ ჩვენს და ჩვენ კიდევ ისე ჩამოვარდა აკაცთან ერთად. დაელაპარაკეთ ბავშვებს. ერთაბერ მიესალმეთ, თვითონ ელაპარაკებით. თვითონ ნანოს ასე
გვაქვს აღებული აქ, რომ გადავიხეთ და თქვენ რო ორივე გიჭი აი ამ ბალკონში ხართ აყვანილი მაღლა, ეს ხშირად ნახულობენ ამას ბავშვი. და ყველას გიცნობ. בנתניה יותר טוב, פה חיים, פה אין מה, אין פה דברים מה שיש בנתניה. אין מה לעשות? אין מה לעשות. משעמם לך? בטח משעמם. אתה מתגעגע לחברים? בטח. היית כבר בצבא? עוד לא, עכשיו אני צריך ללכת. אחרי הביקור הזה אתה מתגייס? כן. אתה יודע לאן אתה מתגייס? כן, אני רוצה להתחיל ללכת צו גיוס. תודה רבה, תעשה חיים. גם אתה. שלום. תודה רבה. איך הוא יודע שאנחנו מסתכלים עליו? לא, הוא עושה הצגה. הוא עושה הצגה. לא, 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 הוא סתם, ככה הוא מתנהג. לא, הוא לא סתם, מישהו לימד אותו לעשות את זה. זה כלב ים. כן. יש לו בטן כמו של בן אדם. תראו. אם למוזיאון הימי של העיר בטומי, תוכנית נופש, משהו דומה לנתניה, אשר על גדות הים השחור, לצערנו אין פה מספיק אור, רציתי לצלם לכם את דגי הקוויאר המפורסמים, הם נקראים סיטרינות. הנה הוא בכל זאת, הסיטרינה המפורסמת, תראו איזה דג יפה. יפהפה. חוץ מאשר הוא מטיל את הביצים ועושים את הקוויאר, הטייק של הדג הזה הוא הדג הטעים ביותר בברית המועצות. בכל מקום שמקישים אותו האנשים מאוד מתלהבים ומתגאים בדג שכזה. הוא כל כך יפה שחבל להרוג אותו. Yama Esti.
יפהפה. קשה פה לקרוא קצת בגרוזינית וברוסית, נדמה לי זה סקאלה רה. גוליקו, how did you speak? It's very rare. Yes. But I've seen more. What is the name? Scaliari. Scaliari. הוא מת. יורד האימא, לא?
Я вам мешаю. Сзади вас. Спасибо. Можно, чтобы они поднялись? Чтобы поднялись, я поближе хочу. Вот сюда. Thank you.
Sau mă gândesc, probabil se simt
αυτό δεν πρέπει να δείχνουμε ένα τρυπά. Αυτό μας ακάθαμε. Ξάμε τις θέλεις και βράσιμε. Φέρνεις εσύ που θα τα κακώσεις με τα λόγια τους έτσι, να κακούν τα μαζί μου τις έχουν εμπέλει έτσι μέσα. Δεν φέρνει, άρθρο σου όσοι αν πάρει το μόνο σου, αυτό δεν πρέπει. Σας οκαντώρουν και την αμοιβόπιση, αλλά να πιστεύω δεν πήγε ξάδα. Αν μισέ δεν πιάζει, μισέ το χρόνο. Και όμως λοιπόν σας οκαντώρουν άσχησιο, του χάπτουν τότε δεν είναι μητάρο. Είχε μητά, σας άσχατε με τα τάνα, τσίξε το μητά του τότε. Θα μου σάτε το σαν τότε έχουν την κάση. Σα ευχαριστώ.
ამ ცოტახისტიდან, რამდენის ნისტიდან, როდესაც ჩვენ დაჩამოვიდა ორერა და პატარკირამიზი და ნალი რეგვაზე, ოთაკიან გამოკლება და რაკული კუთხეში მაინც აისათოს ეს. Кафтоли бренда цхорба сакартвелоши да винайдан экспонатების синаклების განისვირი სიხარული ჩვენი მიიღებს ჩვენი მუზეუმის დირექცია ჩვენს ნაგებას ფლაკაური ექსპონატების თქვა ნაწილი ან ისე ასევე დაიგზონება ამ მუზმილად კონკრეტ კუთხეში და გარდა ამისა ხდება ხოლმე ერთჯერადი გამოფენებით ყოველწლიურად, ყოველ ორთებზე ჩერდხელ და საკმაოდ დიდი. ეს ჩვენი მიერ უზრუნველობასთან ჩვენს ფაქტი დავაყენოთ მაგრამ საფრთხო. ფაქუშარი სამოსავი, ძველი მშვიდობის სამოსავი, ყოველთვის გამოყენებული, თან შეიძლება გაიცეს ფაქტს. ეს სამოსავი ჩვენს სამყარო, ჩვენს სასოფლო, მე არ შემიძლია ვარ ჩვენ მაგრამ ჩვენი მასშტაბური შეიძლება. დევის მასშტაბს ფაქტო, ეს არის ყოველ ფაქტის სიტუაცია, შეგობა ეს ჩვენება. Thank you.
ვერ ისევ ამოვიდეთ რაკა და ფატრული ფაზა გვაქვს ჩვენ გაკეთებული ძალიან კარგი. Сейчас фондашев თბილისში ოპერატორ ბალეტისტიაც ის რო დაიწყო სამ ის პარდაცავი და იმის შემდეგ გაკეთდა ჩვენ და ყოველ გასაზრდელი კარგი ფაზა ჩვენ ის გაკეთებული მოვიდეთ და ავტომატიკურად გაკეთდეთ მოდი ახლა
Πολύ.